არანაირი არაფერი არ გამაჩნია, არც სახლი, არც არაფერი. ხელის ოპერაცია გასაკეთებელია გოგო უფროსი ანანოს. მეორე ქეთის კურთხლის ტუჩა მაგის გულიზა 2000 ლარი მომთხოვეს და ეს ფინანსები არ ამაგ და ისე მრჩება ეს ბავშვი. აი რომელიც 2000 ლარი რო გადავიხადო, საიდან უნდა გადავიხადო, როცა 450 ლარი მაქვს. სოციალური მაქვს 300 და 150 მრავალშვილია. ხმარი მე არ ამყავს, არაფერი მე არ ამყავს და საიდან უნდა გადავიხადო 2000 ლარის ოპერაცია რო გავაკეთო. მე არ მომშავ, რა ვიცი, შეიძლება მე არ ჭამო, მე დავიკლებ და მაგას ვაჭრო. შეიძლება ბევრი რაღაცა მინდოდეს, ან ექიმთან ვიყო დასასვლელი რაღაცა, მაგრამ აი ანგელს რო დააკვდება, დააკვდება, იმიტომ არ მიდივარ არსად. ერთი არის ეს 10 წლის, 12 წლის და 14 წლის. და აქიდან რო გადიან ბავშვები, ერთფერსაც მე ძველს იწვევან და მეორეს იწვლიან მე ტრასაში რო გავლო. ისეთი ტალახი. და მე მინდია იმ ახალი ფასადს. მეტი ვერ გაივლის ბავშვები ან წვიმაში საერთოდ. არაფერი არ აქვს ბავშვებს, არც კომპიუტერი. სკოლაში დაურიგეს მაგი, გაუტყდათ. ის კომპიუტერი აქეთ რო გადმოიტანე, სადაც ცხოვრობდი, რა ვიცი, რაში და რა ყველაფერი ერთად იყო. არ სარეცხი მანქანა. არც შეშა. ბევრი რაღაცები აკლიათ რა ბავშვებს, ტანსაცმელია, ფეხსაცმელია. ამ სამასლაში ფეხსაცმელს იყიდი, ტანსაცმელს იყიდი, თუ რეებს იყიდი. რომ ავიღებდი სოციალურს, ის 90 ლარი ბავშვების ფული რომ ერიცხება, მაგინდა ვიყიდი შაქარს, პურის ფულს, ამას იმას და მარაგს ვიკეთებდი და იმის გარდა კიდე იმ 300 ლარიდან ყიდულობდი ყველაფერს, რაც ბავშვებს საჭიროებოდა, მაგრამ მარტო პურს ხო არ შეჭამენ ბავშვები, სხვისი შვილები რო ჭამშენსაც კიდე უნდა. ხო და რა ვიცი, მე ისეთი დროც კიდე მქონია, მე არ მიჭამი აგენისთვის შემინახი. თემი რომ ისე დამიძინიამ შე არ სამსაღური მაგაც არაფერი და ბავშვს უთხოვია და იგი მომიკლია და იმისთვის მიყიდია რომ გული არ დაწყდეს ბავშვს და რომ გული გაუხარო. გაზი არ მაქვს. შუქი მაქვს, მაგრამ მაგის კიდე სხვისი. ჩემი არა, ჩემი კანონიური არა, სხვისია რა, ნათხოვი შუქია. ხო და წყალიც კიდე ზოგჯერ იმისთან მომენტი მქონია, არ მოუთია რა იმ წყალს. სტუმრები მყავს და რაღაცა ეგეთი რაღაცა. მე კიდე ვიზამ რაღაცას, მაგრამ როგორ რანაირად სურის ვერ მივით, ვერ ვტოვებ რა მარტო. რა დროს ეპილეფსია მოუარა, დროს რაღაცა იმისი მეშინია. სკოლიდან რო დამირეკავენ, მაგის იმეშინია რომ ბავშვს ან ხო არ მოუვიდა, ან ცუდად ხო არ არის და სულ მაგის მოლოდინში ვარ.